მარნეულელი ტანმოვარჯიშეების წარმატება თბილისში ოლიმპიური ტანვარჯიშის არენაზე მხატვრული ტანვარჯიშის ღია პირველობა გაიმართა, სადაც მარნეულის მუნიციპალიტეტის სპორტული სკოლის მხატვრული ტანვარჯიშის წრის აღსაზრდელებმა წარმატებით იასპარეზეს. ტურნირში მონაწილეობა 15-მა გოგონამ მიიღო. გვანებრივებენ ჩვენი გოგონა სპორტსმენები მათ მიღწეული შედეგებით. ამჯერად წარმატებებს ვულოცავთ ჩვენ მხატვრულ ტანმოვარჯიშეებს და მათ კვალიფიციურ მწვრთნელს თამარ შავგულიძეს. მინდა აღვნიშნო, რომ აღნიშნული სპორტის სახეობა მარნეულში საფუძველი ჩაეყარა 2017 წელს და აღნიშნული წლების განმავლობაში თამარ მასწავლებლის მიერ აღზრდილია არაერთი წარმატებული თაობა. ავიღეთ პირველი ადგილი, სხვათა შორის წინაზეც ავიღეთ პირველი ადგილი. ელენე მინაშვილი გამოდიოდა ინდივიდუალური ვარჯიშით, საგნოთ ვარჯიში გააკეთა, ძალიან დიდი კონკურენცია იყო სხვათა შორის და საჯობა ინდივიდუალურის მიდის სხვა პროგრამით და უფრო რთულად. აიღო მესამე საპრიზო ადგილი. ჩვენ ვეცდებით, რომ უკეთესი და უკეთესი შედეგები ვაჩვენოთ. ვარჯიშობდი და ავიღე მესამე ადგილი და ძალიან გამიხარდა. არ ვნელვილობდი. Marneuli gimnastlarının uğuru Tbilisdəki Olimpiya Gimnastika arenasında idman gimnastikası üzrə açıq çempionat keçirilib. Orada Marneuli Bələdiyyə İdman Məktəbinin Bədii Gimnastika Dərnəyinin şagirdləri uğurla mübarizə aparıblar. Turnirdə 15 qız iştirak etdi. Bizim gimnastika qrupu 2017-ci ildən fəaliyyət göstərir. Peşəkar məşqçimiz indiyədək bir çox nəsil yetişdirib. Qızları uğur münasibəti ilə təbrik edirəm. Avიღეთ პირველი ადგილი. Ölkə birinciliyi ildə 2 dəfə keçirilir. Biz həmişə qatılırıq. Fəxrlə demək istəyirəm ki, qrup məşqlərdə birinci yeri aldıq. Bir qızımız 3-cü yeri aldı. Qrup olaraq isə birinci yerə layiq görüldük. Uğur qazanmaq üçün çox çalışaraq birinci yeri aldıq. Çox həyəcanlı idim. Mənim çıxışımı bəyəndilər və mükafat aldım.